Սուխալ գվիանխա միցոցյալ ուգրծել վեիսբուկշի գարձել դա ինպորմացիը գլդանից մերվես սաշջել ախսուրլովիս դատասեմուլ ու բաշի մամուխտար արեղուլ ու բասադա դատասեմուլ ու բաշի սպեծել ուրի դանիշնուլովիս ռազմի շասվիս թավոբազը, ռոմլով մած պատի մրեմի ծեմես. Ասավ էվ ծել դբուդա ինպորմացիարում ինցիդենտ իշադրդատ որի ադամիանի ռարդայիցոլը, ծիխեստան խամեպ ատի մրեմիս ոջախիս ծերովթան էրդատ ադամիանի սուպլովիս դամցոլման անակ ակրաբազը մած ռահատենը, թումցա ակրաբազը ծիխիշեն ու բաշի արշե ուշես, ման վիտարպիս դարպրովա սախախո դամցոլ ստխովա. Ისინი შევიდნენ ციხეში საათზე მეტ ხანს იყვნენ დაახლოებით შიგნით, როცა გამოვიდნენ მათ არანაირი ინფორმაცია არ მიაწოდეს არც ოჯახის წევრებს, არც ჩვენ, არც ჟურნალისტებს, ისე უეცრად გაქრნენ ტერიტორიიდან. ჩვენ უკავშირდებოდით, გურიანიუსის ჟურნალისტი უკავშირდებოდა პრეს-ცენტრის ხელმძღვანელს, ომბუდსმენისას, მაგრამ ის არ იძლეოდა ინფორმაციას, იძახოდა რამოდენიმე წუთში თვითონ გავავრცელებს. ჩვენ უხსნიდით მდგომარეობას, რომ ოჯახის წევრები ღელავენ და აქ არის ძალიან სერიოზული მღელვარება, მაგრამ ის ამ ინფორმაციას არ გვაძლევდა.